გადაგესალმები, დიდი ხანი არ მოგცემია ჩვენ საშუალება. გავსაუბრებოდით ერთმანეთს ასე ვთქვა. როდის გაიაზრე, რომ აი ეხ ეს რა შარში გავყავი თავიო. პირველად შევიკრიბეთ თუ არა სეუში და რომ დავინახე ყველა და რაღაც უკვე ისეთი აზარტი გამიჩდა. Ну, имис мере вегар гаучерди да имедия. Болонде вегар гаучерди. А, конкурентების შესაძლებლობების გააზრებას თუ ასწრებ. ხა არ მითხე, რომ იცი, ჩვენ ერთი ოჯახი ვართ და კონკურენტად მემად ვერ აღვიქოვ და ხა ეს პასუხები არა, ну, სისტემა. ერთი მიზანია და იმ ერთი მიზნისკენ მივდივართ ბევრი ტიპი რა კონკურენტები. სან არა პრობლემა. ზოგადად პროექტის დატოვება მაშინ იქნება, მაგრამ საერთოდ მოგვიგები რომ ისა პროექტის დატოვება. ვერ გაჩვლით? ცხოვრებაა რა, მარკოსი რა ისა. ზოგი არის ჩვენი ჩადი. ცეკვავენ და გამზადებული ტიპს არ მივიდი, ცეკვავენ და გამზადებული, და წასულში დაესვენა და მეორე დღეს მოსულიყო და ლაივი ეცეკვა. ირაკლის აბსოლუტი ძალიან კარგი ნომრები და ამას ჟიურიც აღნიშნავს ყოველთვის და ხშირად არის ხოლმე ფავორიტი. ფიქრობ, რა შეიძლება ფინალი ზუსტად ასეთი იყოს, გიორგი ბახუტაშვილი და ჯულიანა პარგნარი და ირაკლი მაქაცარია სალომე ჭაჭუასთან ერთად. პირველში გეთანხმები ყველა ვარიანტში. გიორგი ბახუტაშვილი და ჯულიანა პარგნარი და მე შეიძლება იყოს სამი ვარიანტი. ანუ თავარი ეს პირველი იყოს, ხო? რა არის შეფასება? რაღაც თამაშის ბოლომდე მიყვანე და ლოგიკური დამთავრება და უშეთ იმ შრომის და იმ ყველაფრის რაც ეკლა ჩემ თავს ვარცხულობები მაგის კომპენსაცია იქნებოდა ამის მომგება რა ესე ის აი ამიტომ და გარდა ამისა მე ცოტა მატერიებზეც რომ ვილაპარაკოთ ნუ პრიზი ისეთია რომელიც ძალიან ბევრ პრობლემას მიგვარებს და